რომ ჩვენს შორის შედგა ეს თანამშრომლობა ჯობესების ფარგლებში ყველა თქვენს მოსაზრება. ძალიან ბევრ ახალგაზრდას დაეხმარება. ვულოცავთ საერთოდ. ჩართულის მულტიფუნქციური ცენტრი ჯორჯიან მანგანეზის მხარდაჭერით ახორციელებდა პროექტს კულინარიის მომზადება გადამზადების კურსისას, რომელიც აჭარა ჯგუფთან თანამშრომლობით შედგა. ძალიან კმაყოფილები ვართ ყველა, იმიტომ რომ 6 სტუდენტმა მიიღო პროფესიული მომზადება გადამზადების უნარჩვევები. როგორც ჩემთვის ცნობილია, ერთ-ერთ სტუდენტს საერთოდ შეთავაზება აქვს სტამბიდან სამზარეულოში დასაქმების და მიხარია, რომ ეს თვენახევარი იყო ნაყოფიერი და შედეგზე ორიენტირებული. კურსის გავლა ჩემთვის არის ძალიან პასუხისმგებლობით მოცული და ვფიქრობ, რომ ეს მომავალ თაობას რა თქმა უნდა დაეხმარება იმაში, რომ აიღო კვალიფიკაცია ამ სფეროში, მიიღონ ის ცოდნა, რაც თქვათ ვერ მიიღებს სხვაგან, მით უმეტეს ესეთ პრესტიჟულ კომპანიაში, ესეთი პრესტიჟული მზარეულების გვერდით. მინდა ყველას წარმატება ვუსურვო და ვინც მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რომ მოვიდეს აქ ამ კურსზე ისწავლოს, ვთვლი რომ არასდროს არ იმიანებს.